თავიდანვე გვინდოდა რომ შეგვექმნა lifestyle ბრენდი. ანდრე განსაზღვრავს ცხოვრების სტილს. ანუ ეს უნდა იყოს თანამედროვე, ეს უნდა იყოს ახალგაზრდა, ეს უნდა იყოს healthy, ეს უნდა იყოს მოდური, ეს უნდა იყოს ტრენდული, ეს უნდა იყოს, აი რაც ყველაფერი ესეთი ევროპული. დავიწყოთ? გესმით? ფულ არის, აბა რა. რა არის ბიზნესი შენთვის? ცხოვრების ის ნაწილი, რომელსაც მე ვუძვნი მთელს ჩემს ენერგიას, მთელს ჩემს დროს, მთელს ჩემ უზარმაზარ სიყვარულს არაფერს არ ვაკეთებ მე ისე, რაც არ გვსიამოვნებს. რა აზროვნება დგას იმის უკან, ვისაც წარმატება გამოდის? შეგიძლია მაგალითი მოიყვანო? ეს არის ადამიანი, რომელიც არაფრიდან რაღაცა იდეის გარშემო პირველ რიგში იჯერებს თვითონ ამ იდეას და მერე ამ იდეის გარშემო აერთიანებს ხალხს. ბიზნესი ფულის მოტანიდან უკვე გახდა რაღაცა დიდი იდეა, რომელიც უნდა განხორციელებულიყო. ბევრად ჯობია, ბევრად რომ ცადო და არ გამოგიდივიდეს, ვიდრე არ ცადო და ინანო. არ არის აუცილებელი ტექნოლოგიური know-how იმისათვის, რომ შენ წახვიდე დასავლეთის ბაზარზე. ანუ არაფერი უფრო მნიშვნელოვანი არ არის ანტრესთვის, ვიდრე ხარისხი. ბარემ რა ემოციას ყიდის ანტრე?